ვიტყვით მაგდა ჩვენ ვისაუბროთ ბანკში განვითარებულ მოვლენებზე. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ და საერთაშორისო ასპარეზზე მნიშვნელოვან მოვლენებსაც შევეხოთ, რაც არის უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნები, კერძოდ მეორე ტურის დასრულება, შედეგი და ამ ყველაფერს ჩვენ პოლიტოლოგ გიგი ბერიძესთან ერთად მოვიხილავთ, რომელიც ახლა Skype-ის საშუალებით გვერდება. მოგესალმებით, ბატონო გიგი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ასევე ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავიწყოთ შეფასებით უკრაინაში ჩატარებული არჩევნების და ორივე ტური შეგვიძლია მიმოვიხილოთ. კი ბატონო, უკრაინის არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო პოსტსაბჭოთა სივრცეში. ჩვენ ვიცით ის კონფლიქტი, რომელიც უკრაინაში საკმაოდ ასე ვთქვათ, ცხელფაზაშია, დონბასის კონფლიქტი და უკანასკნელ მოვლენებს უდავაკვირდებით. ნახავთ, რომ საკმაოდ ძიმე ვითარება არის ამ ქვეყანაში, არის ეკონომიკური კოლაფსი, ფაქტიურად სახელმწიფო იბრძვის იმისათვის, რომ შედგეს, რომ იყოს სტაბილური სიტუაცია. ეს არჩევნები, პირველი ტური კონკრეტულად მნიშვნელოვანი იყო იმ მხრივ, რომ ჩვენ დავინახეთ კანდიდატები, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა ასე ვთქვათ ოლიგარქიულ ჯგუფებს უკრაინაში, რომლებიც რეალურად ფლობენ საკმაოდ მნიშვნელოვან მატერიალურ და ფინანსურ რესურსებს ქვეყანაში. ისინი არიან ხალხი, ვინც ასე ვთქვათ აკონტროლებს პოლიტიკურ პროცესს და ეს არის ასე ვთქვათ პლურალისტური ოლიგარქია, რომელიც ეს არის ასე ვთქვათ საფუძველი, რომელზეც უნდა დაეთვალოს უკრაინა, უკრაინული დემოკრატია. ზელენსკი იყო ასე ვთქვათ არასისტემური კანდიდატი, რომელიც საუბრობდა იმ პრობლემებზე, რომელიც ატუხებდა პოროშენკოს პირობებში უკრაინას. უკრაინელი ხალხი დაღლილი იყო, დაღლილია იმ კონფლიქტით, რომელიც არსებობს დონბასში, და ეს კონფლიქტი თავისთავად არის ასე ვთქვათ უმთავრესი დაბრკოლება უკრაინელებისთვის, ისინი ესე ფიქრობენ. და ზელენსკი რომ აუცილებლად მოსაგვარებელი არის კონფლიქტი დონბასში. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი. ასევე ზელენსკი საუბრობდა კორუფციაზე, რეფორმებზე, რომელიც სასიცოცხლო არის უკრაინისათვის, სასიცოცხლო არის მათი განვითარებისათვის, და ასევე ზელენსკიმ დაიწყო საუბარი ცვლილებებზე, რომელიც აუცილებელი არის, რომ დავიდეს ქვეყანა წინ. თუმცა ჩვენ ნახეთ მეხრივ ის, რომ ზელენსკი არაფრით არ განსხვავდება პოსტსაბჭოთა სივრცეში გამოჩენილი ასე ვთქვათ რეფორმისტი პოლიტიკოსებისაგან. თუნდაც ჩვენ უახლოეს წარსული რომ ავიღოთ ან სომხეთის მიმდინარე მოვლენები, ჩვენ ნახეთ, რომ რეფორმისტი ლიდერები, ქარიზმატული ლიდერები, რომლებიც უეცრად ჩდებიან პოლიტიკურ ველზე და აღწევენ წარმატებას, არც ისე წარმატებულები არიან თავიანთ რეფორმებში, ხო? მაგალითად ავიღოთ ჩვენი სიტუაცია, როდესაც რეფორმები გარკვეულად იყო წარმატებული, თუმცა მოგვიანებით უკვე მივიღეთ საკმაოდ სერიოზული დაბრკოლებები, იგივე ავტორიტარიზმის ნიშნები და ასე შემდეგ. დიახ, იგი აუცილებლად მინდა ვისაუბროთ იმის შესახებაც, რომ თქვა პეტრო პოროშენკომ განცხადებაც გააკეთა, გამარჯვება მიულოცა მის ოპონენტს, შეიძლება ითქვას, და ასევე ისიც თქვა, რომ ის პოლიტიკაში რჩება. თუმცა ახლა საინტერესოა შემდეგი, ჩვენ ნახეთ მეორე ტურის შედეგების რუკა და პეტრო პოროშენკო დამარცხდა იქ, სადაც პირველ ტურში მყარად ლიდერობდა. თქვენი აზრით, ამ განაპირობა ეს ყველაფერი, თქვენი აზრით, ოპოზიცია ერთი თქვათ ფლანგად გაერთიანდა და თქვათ ზელენსკის დაეხმარა, თუ თვითონ ზელენსკი როგორც პიროვნება მისი წინასაარჩევნო დაპირებები ეს გახდა გადამწყვეტი სწორედ მეორე ტურში მისი გამარჯვებისა? კი ბატონო, უკრაინის არჩევნებში ეს იყო საკმაოდ პოზიტიური მომენტი, რომ პეტრო პოროშენკომ უარი თქვა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე, ხო? ადმინისტრაციული რესურსი, ბიუროკრატია და არა მარტო ძალოვანი უწყებები, ასე შემდეგ, პოსტსაბჭოთა სივრცეში არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი აქტორი. სახელმწიფო პრინციპში ხშირად უდრის აი სწორედ ამ უწყებებს და რესურსებს. პოროშენკოს შეეძლო, რომ გადაედგა ეს ნაბიჯი, თუმცა ეს დააზარალებდა უკრაინულ დემოკრატიას და აქ უნდა ვისაუბროთ აუცილებლად საერთაშორისო ზეწოლაზე და მისი პოპულარობის აი ეს ვარდნა, ასე ვთქვათ, მეორე ტურში აი მოგებულ ოლქებში ძირითადად განპირობებული იყო იმით, რომ ხალხმა ასე ვთქვათ დაიჯერა ერთის ხრივ ის, რომ შესაძლებელი არის გარკვეული ლიბერალური რეფორმებით წარმატების მიღწევა. ყოველ შემთხვევაში პოროშენკოს პირობებში მათ ნახეს ხოლმე და ხოლმე ის, რომ
მიმდინარეობს ომი, ნაციონალისტური განწყობები ძლიერდება, არის დაფინანსება, ასე ვთქვათ, რეგიონებში მებრძოლი ჯგუფების, სხვა არაფერი, განვითარების ყოველგვარი პერსპექტივა იყო საკმაოდ გუნდოვანი პოროშენკოს პირობებში და მეორე ტურში უკვე ეს ადმინისტრაციული რესურსების არ გამოყენების ფონზე სასწორი გადაიხარა ზელენსკისკენ, რომლის რიტორიკა ცალსახად არის ის, რის მოსმენაც ხალხს ჭირდება და ხალხს სურს დაიჯეროს, რომ შესაძლებელი იქნება ასე ვთქვათ რეფორმისტული ლიბერალური ცვლილებებით კონკრეტული წარმატების მიღწევა. სამხრეთ და აღმოსავლეთ უკრაინაშიც გაიმარჯვა, როგორც ვიცით, და ცნობილია, რომ აქ მოსახლეობა უფრო ნაკლებად აგრესიულია რუსეთის და რუსეთის პოლიტიკის მიმართ. აქ რა შეიძლება იყოს ზელენსკის პოპულარობის და გამარჯვების განმაპირობებელი ფაქტორები? კი ბატონო, აი თუ დავაკვირდებით სამხრეთშიც და აღმოსავლეთშიც ეს ეკონომიკური გაჭირვება განსაკუთრებით საგრძნობი არის. ზელენსკის ფაქტორი მთლიანად, ასე ვთქვათ, ამარჩევნებში არის ის, რომ ზელენსკი საუბრობს რეფორმებზე. რეფორმები არის ერთადერთი იმედი უკრაინის, რომელიც თავის არსებობის დამოუკიდებლობის პერიოდში ურთულეს სიტუაციაში არის. რამდენად რეალურია ამ რეფორმების განხორციელება? აი ეს არის ზუსტად მნიშვნელოვანი, რომ რეალურად რეფორმების განხორციელება შეუძლებელი არის, ასე ვთქვათ, იმ მნიშვნელოვანი სტატუს კოების გრევის გარეშე, რომელიც უკრაინას და არამარტო უკრაინას პრინციპში თითქოს საბჭოთა სივრცეს ატუხებს. მიუხედავად იმისა, რომ გეოგრაფიულად უკრაინა ახლოს არის ევროპასთან, ის დიდად არ განსხვავდება სხვა პოსტსაბჭოთა სივრცეებისგან, სადაც ოლიგარქია რეალურად არის მთავარი საყრდენი. კი, ჩვენ გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ მიხეილ სააკაშვილის ფაქტორზეც გვინდა უცნობად რომ კითხოთ, გავრცელდა განცხადება მიხეილ სააკაშვილმა მიმართა უკრაინის ხელისუფლებას, კონკრეტულ შეიძლება ითქვას სამთავრობო უწყებებს და მას სურს, რომ დაბრუნდეს უკრაინაში, შეუერთდეს მის პოლიტიკურ პარტიას და მოკლედ თავისი სული შეიტანოს მისთვის აყვარელი ქვეყნის განვითარებაში. თქვენ რას ფიქრობთ, როგორი დამოკიდებულება აქვს ვოლოდიმერ ზელენსკის და მიხეილ სააკაშვილს და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები აი ამ მხრივ? ნუ ზელენსკის მხრიდან მოისმინეთ პოზიტიური განცხადებები სააკაშვილზე, რომ ის არ იმსახურებდა ოქალაკეობის ჩამოთმას, რომ ის არის რეფორმისტი, წარმატებული რეფორმისტი. პრინციპში ეს ნიშანდობლივი არის იმ მხრივ, რომ ზელენსკი, ასე ვთქვათ, ზელენსკის რიტორიკა, ზელენსკის ფიგურა, სოციოლოგიურად ზელენსკის პოზიცია უკრაინის საზოგადოებაში და მისი, ასე ვთქვათ, ძირითადი მესიჯები ემთხვევა იმ მესიჯებს, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი 2003 წელს საქართველოში აჟღერებდა. ამ მხრივ ჩვენ შეგვიძლია პარალელები გავავლოთ ამ ადამიანებს შორის და ვთქვათ, რომ შეიძლება გარკვეულ ეტაპზე ეს ლიბერალური რეფორმები, რომლებსაც სააკაშვილი პირდება უკრაინას აღმოჩნდეს წარმატებული უკრაინისათვის. თუმცა აღსანიშნავი არის, რომ ის საზოგადოება, რაც 2003 წელს საქართველოში იყო და ის საზოგადოება, რაც უკრაინაში არის დღეს, ბევრი რამ განსხვავდება. მაგალითად, თუნდაც იმით, რომ ეკონომიკური ბაზისი, ასე ვთქვათ, უკრაინის და საქართველოს არის აბსოლუტურად განსხვავებული. თუ საქართველოს ინდუსტრია, ასე ვთქვათ, წარმოება 90-იან წლებში გატანილი იქნა საქართველოს და ეს ოლიგარქიები ძირითადად არ იყვნენ აქტიურები შევარდნაძის პერიოდში, იმდენად რამდენადაც ისინი მოღვაწეობდნენ საზღვარგარეთ. დღეს უკრაინაში გვაქვს არაერთი ბანაკი, სადაც სხვადასხვა ოლიგარქები მოღვაწეობენ და აქვს საკუთარი სერიოზული, ასე ვთქვათ, ჯგუფები. შესაბამისად, სააკაშვილის პირველი წრე, ასე ვთქვათ, უკრაინული ოდისეის წარმატებელი სწორედ ამიზნით იყო, რომ მან ვერ შეძლო აი ამ მნიშვნელოვანი გადანაწილებების განეიტრალება და რეალურად მან ვერ შეძლო აი ამ მხრივ საკუთარი პოლიტიკის წარმოება. მეორე საკითხია, რამდენად სწორი არის ეს პოლიტიკა, რაც პოსტსაბჭოთა სივრცეში ხორციელდება, აი სწორედ აი ამ ლიბერალური დემოკრატიის ეგიდით, და ხომ არ არის უფრო უკეთესი ალტერნატივების პოვნის საჭიროება? ეს ცალკე საკითხია. რაც შეეხება აი საქართველოსი სააკაშვილის წარმატება და უკრაინაში უკვე ზელენსკის წარმატების შორის, აი ამიტომ ვერ დავსვათ ტოლებას, რადგანაც უკრაინაში გვაქვს უფრო მეტი ძალაუფლების ცენტრი, უფრო მეტი რესურსების ცენტრი და შესაბამისად ზელენსკის გამარჯვებაც ამიტომ საკმაოდ გუნდოვან მომავალს ხატავს უკრაინისათვის. ასევე საუბრის ბოლოს თუ შეიძლება რომ საგარეო პოლიტიკაც და კურსიც მიმოვიხილოთ და ასევე რუსეთთან მომავალი უკვე პრეზიდენტის დამოკიდებულებაზე. კი ბატონო, ამ მხრივ ზელენსკი ცალსახად პროდასავლური კურსი გამოხატა და არჩია. ეს
რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო ამ ხრი შეიძლება ითქვას, რომ საგარეო ვექტორი უკრაინის არ შეიცვლება არავითარ შემთხვევაში. და უკრაინა დღესდღეობით არის იმ ტრამვის საერთო ეროვნული ტრამვის წინაშე, რაც ყირიმის და უფრო მეტად დონბასის სახით არსებობს. შესაბამისად, სანამ ეს კონფლიქტები იქნება აქტუალური, სანამ რუსეთის საოკუპაციო ჯარები, თუმცა დონბასში სეპარატისტებად აღიარებული და ცნობილი ჯარები რუსეთის მიერ იდგებიან იქ და იქნება კონფლიქტი, იქამდე უკრაინის საგარეო ვექტორს დასავლურ ვექტორს არავითარი ცვლილების საფრთხე არ ემუქრება და საკმაოდ წარმოუდგენელია, რომ უკრაინამ იცვალოს საგარეო პოლიტიკური კურსი. თუმცა, ჩემი აზრით, უკრაინის მომავლისთვის მაინც უფრო მნიშვნელოვანი არის ის საშინაო პროცესები, რაც მიმდინარეობს და სახალხო დემოკრატიული ჩართულობა არის აუცილებელი, რაც ჯერჯერობით საბჭოთა სივრცეში ზოგადად არ შეინიშნება და ეს არის სამწუხარო. დიახი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხერხეთ იყავით ჩვენ გადაცემაში, ვისაუბრეთ აი ამ მნიშვნელოვან საკითხზე. გიგი ბერიძე, პოლიტოლოგი იყო. ბოლოს დიდი ბოდიშით მინდა, რომ სოლიდარობა გამოუცხადა პანკისელებს, რომლებმაც მცირე გამარჯვებას მიაღწიეს და სწორედ ამ პირდაპირ დემოკრატიულ ჩართულობას გულისხმობ. აი ეს ადგილი პირდაპირი დემოკრატიული მოძრაობები და ბრძოლა არის მნიშვნელოვანი, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში მნიშვნელოვანი ცვლილებები დაიწყოს. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, ჩვენ კარგად ზანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა, კარგად იყავით.